მოგესალმებით, მწვანე პოდკასტის მეორე ეპიზოდში ვისაუბრებთ ქართული ოცნების მიერ ტერმინი ღირსების გამოყენებაზე. თუ რას ნიშნავს ღირსება მათთვის, ან რას ნიშნავს ღირსება დანარჩენი საქართველოსთვის. Და დღეს ჩვენი სტუმრები არიან ანა ნოსანიკიძე, პოლიტიკის მეცნიერების სტუდენტი და ბექა გაბადაძე, ქუიარ აქტივისტი და სოციალური მუშაკი. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. და მოდი გადავიდეთ პირველივე შეკითხვაზე. როდესაც საუბრობენ ხოლმე ქართული ოცნების წარმომადგენლები ამ წინასაარჩევნო და განსაკუთრებით ღირსებაზე და ღირსებით ევროპაში წასვლაზე, პირველი რაც მათ ღირსების სახელით გააკეთეს და უცებლად უნდა შევეხოთ, იყო რომ სიძულვილი ჰომოფობია კანონში ჩაინტეგრირეს. გასაგებია რომ აცლოლების განმავლობაში ყველა ძალოფლების მქონე ინსტიტუცია ზოგადად ჰომოფობიას იყენებს ხოლმე თავისი მიზნების მისაღწევად, მაგრამ ეხლა რაც ქართულ მოცრებებს გააკეთა, იყო ის, რომ უკვე სამართლებრივად მოახდინა ამის აღიარება, სიძულვილის აღიარება, სიძულვილი ჩაწერა ქართულ სამართლებრივ, ასე ვთქვათ, სივრცეში. და ალბათ ამ სიძულვილის განგრძობადობის შედეგი ისიც დადგა, რომ ამ კანონის მიღების მეორე დღეს ტრანსგენდერი ქალი კესარიაც მოკლეს და ხო, ანუ ასე ვთქვათ, ეს ამ წლების განმავლობაში დაგროვილი სიძულვილის შედეგად შეგვიძლია ერთ-ერთი მიზეზი შეგვიძლია სწორედ ეს სიძულვილი მივიჩნიოთ. ბექა, მინდა შენით დავიწყოთ. ამ კანონი საქართველოს მოქალაქეებს, კონკრეტულად კი ქუიარ თემის წარმომადგენლებს, რა ამ მდგომარეობაში აყენებს, რა დამატებით ახალ შეზღუდვებს ან სიძნელეებს უქმნის? მოგესალმებით. ეს რა თქვა, ნარატივი, რომელიც ღირსებას უკავშირდება, უღირსობის ნარატივია სინამდვილეში, იმიტომ რომ არ შეიძლება რაღაცა კონკრეტული სოციალური ჯგუფის გარიყვის და დისკრიმინაციის და ჩაგვრის კონტექსტი შემოიტანო და მე ღირსებაზე ილაპარაკო. საერთოდ ცოტა მიჭირს ხოლმე მეცნება ხოლმე ამ ნაწილზე, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ქვეყანაში, სადაც შენი ძალაუფლება დგას სიღარიბის მუდმივ წარმოებაზე, რომ სოციალური პროგრამებზე ხალხი ჩამოკიდო მუდმივად, არ გამოიყვანო სიღარიბიდან და ამ დროს ლაპარაკობდა ღირსებაზე. ესე იგი, გქონდეს დაშინების და მოგრთამვის და ასე შემდეგ საშუალებები, რომელთაც საკუთარ ძალაუფლების შენარჩუნებას ცდილობ და ამ დროს ილაპარაკო ღირსებაზე. ქუიართემს რაც შეეხება, ეს კანონი, ესე რომ ვთქვათ, ყველა იმ, ესე რომ ვთქვათ, საზოგადოებაში დამკვიდრებულ მეტნაკლებად იცვლებოდა საზოგადოება, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ ჰომოფობია და ტრანსფობია საზოგადოებაში იყო. აი ამ შიშებს უყრის თავს, როგორც ომის შიშს უყრის ქართული ოცნება თავს და ჩვენს საზოგადოებაში არსებულ ტრავმებს, ასევე მოუყარა თავი ამ ჰომოფობიას საკუთარი კონსერვატორული ამომრჩევლის, ესე რომ ვთქვათ, მოსაზიდად. სინამდვილეში ამ ადამიანებს, იმ ჯგუფსაც კი, რომელსაც ეს კანონი რაღაცნაირად წააქეზებს, მეტი ძალადობა გამოიჩინონ ქვიარ ადამიანების მიმართ, ან კანონის სხვადასხვა რეგულაციებით პრაქტიკულად თემი გააქვს რომ საჯარო სივრციდან, ამ ადამიანებისთვისაც კი, ესე რომ ვთქვათ, ის გამოწვევები, რომელიც ამ ქვეყანაში არსებობს, უფრო ახლოს დგას. ქართული ოცნება ამ, ესე რომ ვთქვათ, ამ კანონ პროექტს იყენებს მხოლოდ მარილის ფუნქციით. მისი მთავარი პროპაგანდა, ჩემი აზრით, არის მშვიდობის შენარჩუნებაზე, მაგრამ აქაც უნდა ვთქვათ, რომ მშვიდობა არსებობს ავღანეთშიც, მაგალითად, და არსებობს, არ ვიცი, ევროკავშირშიც, ხო? აი, რომელ მშვიდობაზე ვლაპარაკობთ, სადაც ყველა ადამიანი, ვთქვათ, საზოგადოება სინამდვილეში მშვიდობაში არ ცხოვრობს და სამაგიეროდ შეიძლება გქონდეს სხვა ტიპის მშვიდობა, ხო, რომელიც გვინდა და საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილი შეთანხმებულია, როგორი ტიპის მშვიდობაც გვინდა. ქუიართემს რაც შეეხება, ამ კანონპროექტია ჯერ კიდევ ამ ხელი არ არის მოწერილი ან პარლამენტის თავმჯდომარის, ან პრეზიდენტის მიმართ. მე დიდი იმედი მაქვს, რომ პრეზიდენტის ინსტიტუცია მოიაზრებს ამ კანონს იმ კანონების რიგში, რომლითაც საქართველოს შორდება ევროკავშირს. შესაბამისად, მას ნათქვამი აქვს, რომ ამ ტიპის კანონდებლობებს ყველა სვეტოს დაადებს და
ამ კანონ პროექტს ამ ლოგიკით უნდა დაადოს ვეტო, იმიტომ რომ ის გვაშორებს ევროკავშირს უფრო მეტიც. მე წარმოუდგენლად მიმაჩნია ვიზა უვიზო რეჟიმის შენარჩუნება ამ კანონის არსებობის შემთხვევაში. ეს გამორიცხულია, ასეთი რამე არცით ქვეყანაში არ მომხდარა და ვერც საქართველოში ვერ მოხდება. შესაბამისად უნდა დაედოს ვეტო. ეხა რაც შეეხება რაცაც თვალით და ჩვენი განცდილებით ნათელია ამ ეტაპისთვის, ეს კანონი ხელმოწერის მერე, ესე რომ თა დრო რო წარმოვიდგინოთ, მერე შედის ძალაში, ძალაში შესვლის მერე უკვე ალბათ რაღაც დეკემბრისთვის, ან თუ არაფერი ცვლება იქნება საქართველოს დარჩა იმ ამოვარდნ ტრაექტორიაში, რასაც ხედავთ ახლა, შესაბამისად დეკემბრიდან იქნება ეს კონკრეტული შედეგები, მაგრამ შედეგები უკვე არსებობს. ახლა თქვენ საუბრობთ ყოლობის შესახებ, რომელმაც საზოგადოება შეცრა, თუმცა არსებობენ ჯგუფები და ადამიანები, რომლებსაც ხმა მედიაში არ მიუწვდებათ, ხო? ან არ არიან ასეთ ნათელი. ჩვენ დოკუმენტირებული გვაქვს არაერთი кейსი, როდესაც ამ კანონის არასწორი ინტერპრეტაცია, ან კანონი კი თვითონ ძიმია, მაგრამ საზოგადოებრივი განწყობა ამ კანონთან დაკავშირებით უფრო ძიმია. მაგალითად, ბიზნესებს გონიათ, რომ ქვიარ ადამიანებს ამ კანონის მიღების შემთხვევაში ვერ დაასაქმებენ. აი, არ წერია ასეთი რამე ამ კანონში, მაგრამ უკვე რამდენიმე თემის წერილი მოგმართა, რომელსაც ამგვარი გამოცდილებები ჰქონდათ. ისე როგორც სიძულვილის ინციდენტების გაზრდილი რაოდენობა კონკრეტულ ჯგუფებში, ამ სიძულვილის ინციდენტებს, ანუ აღარ ვიძახე ხე სოციალურ ქსელში რა ხდება და ძალიან ბევრი ადამიანმა მიიღო აი მკვლელობასთან დაკავშირებით, რომ აი ეს რაღაც ეს ნარატივი რაც არსებობს, რომ აი შემდეგი შენ იქნები, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, მაგრამ ანუ რეალურ ცხოვრებაში ქუჩის ინციდენტებიც გაზრდილია. აი 17 სექტემბრიდან თვის ბოლომდე რაღაც 16 ინციდენტი მარტო ჩემო პატარა ორგანიზაციამ დაიდენტიფიცირა, ხო, ამ კანონის გარშემო. შესაბამისად, ანუ ზელვადიან პერიოდში რესურსულად ჯგუფი, რომელსაც ნაკლები რესურსებზე მიუწვდებოდა ხელი, დასაქმების ნაკლებ შესაძლებლობებზე მიუწვდებოდა ხელი, ჯანდაცვის ნაკლებ შესაძლებლობებზე მიუწვდებოდა ხელი, პრაქტიკულად ეს კანონი აუქმებს ყველა იმ სერვისს, რომელსაც სინამდვილეში სახელმწიფო უნდა გაწევდეს საკუთარი მოქალაქეების მიმართ და არასამთავრობო ორგანიზაციები გაწევდნენ. ჩვენ ისედაც რუსული კანონის ფარგლებში შეზღუდული ჰქონდა ოპერირების შესაძლებლობა და სულ იმ რეჟიმში ვართ, თუ ან ახლა მოგვდგებიან და დაგხურავენ, ან ახლა მოგვდგებიან. და ეს კანონი საერთოდ აუთრიჩს, ესე რომ ვთქვათ, ადამიანებთან კომუნიკაციას, ადამიანების სერვისებზე გადამიმსამართებას საერთოდ აუქმებს. აი მაგალითად, ერთ-ერთი სერვისი, რომელსაც ჩემი ორგანიზაცია აწვდის, ანუ გენდერული აფირმაციის სერვისი, ეს საერთოდ სისხლის სამართლის დასჯად იქმედება ხდება და ექიმებს პირდაპირ იჭერენ 20-წლიანი ვადით, იმის გამო, რომ ადამიანს ეხმარება, ხო? აი ეს წარმოუდგენელი შედეგებია. პრაქტიკულად ხედავთ იმას, რომ ყოველდღე თემის წევრები მიდიან ქვეყნიდან ემიგრაციაში და არანაირი, ესე რომ ვთქვათ, დამაგრების და გამაგრების და გაძლიერების საშუალება ჩვენ თვითონაც აღარ აქვს ამ ადამიანებს. ამიტომ ძალადიან პერიოდში კანონს ექნება ძალიან რთული, ძალიან ძიმე შედეგები და პრაქტიკულად გამოიწვევს არამხოლოდ ქვიარ თემის დაცენზურებას, რესურსებზე ძდომას, ძალადობის მომატების ფაქტებს, არამედ ზოგადად შექმნის ქვეყანაში გარემოს, როდესაც ნებისმიერი ადამიანი შერჩევითად, ისე როგორც ეს რუსეთშია, ხდება ამ კანონის გავლენის ქვეშ, ხო? არ მოსწონთ ლექტორი, რომელიც უნივერსიტეტში რაღაც დემოკრატიაზე საუბრობს და ადამიანის უფლებებზე დაიწყებს საუბარს, გააჩუმებენ ამ ლექტორს ამ კანონით. არ მოწოდ სოციალური მოძრაობა, რომელიც იკრიბება პარლამენტის წინ ან ნებისმიერ სხვა სივრცეში, იმისთვის რომ გამოხატოს თავის სურვილები, გააშავებენ და დაშლიან ამ აქციას იმის გამო, რომ იქნება ვიღაცა ქვიარ ადამიანი გამოვიდეს და ისაუბროს, ხო? ანუ ეს კანონი ცდება ან ქვიარ თემის სხეულს და ის, ესე რომ ვთქვათ, შედის იმ სივრცეებში, ყველა სივრცეში, რომელიც ავტორიტარიზმს არ მოეწონება. იქნება უნივერსიტეტი, იქნება კულტურის სფერო, იქნება ჯანდაცვის სფერო და განათლება, საერთოდ განათლებაში კოშმარი ხდება. სამ პროფესიას კონკრეტულად ასახელებენ, წამყვან პროფესიებს კანონი ასახელებს, რომელიც წამყვანი რგოლი არის იმისთვის, რომ ადამიანმა ცხოვრება შეძლოს. ისინი აცენზურებენ იურისტებს, აცენზურებენ ფსიქოლოგებს და აცენზურებენ იმას, რა ქვია,
ჯანდაცვის სპეციალისტებს, ანუ ყველაფერი, რაც შეიძლება ადამიანს ეხმარებოდეს, ხდება ამ ცენზურის კანონის ქვეშ. ბეკა, ცენზურა ახსენე და ანანო, შენთან გადმოვალ კითხვით. აი კონკრეტულად რა ტიპის ცენზურასთან გვაქვს საქმე და როგორ ზღუდავს ეს კანონი ასევე გამოხატვის თავისუფლებას? ან ძალიან საინტერესო კითხვაა, იმიტომ რომ როცა კანონს კითხულობ, მე არავარ იურისტი, პოლიტიკის მეცნიერების განმასახედიდან უფრო საუბრობ ამაზე. არის ინტერპრეტირების ძალიან დიდი საშუალება. თვითონ ეს კანონი იძლევა ამას. ინტერპერსონალური ურთიერთობები, მაგალითად ეს მერვე, მეშვიდე მერვე მოხლებზე ძირითადად საუბარი, ეს ცენზურა განათლების სფეროში და ასევე პოპულარიზაცია სიტყვა, რომელსაც იყენებენ ხოლმე ეს ინცესტიც რო არის ჩამოტებული, ძალიან საინტერესო, ეს ერთნაირსქესიანთა ურთიერთობების პოპულარიზაცია, ინცესტის პოპულარიზაცია, ანუ საერთოდ რაღაც უცნაური სიტყვა შეწყობაა. და რას გულისხმობ ხა ამაში, რომ აი ძალიან დიდ საშუალებას იძლევა ამის განმარტების, ანუ სად მოხდება ამის ინტერპრეტირება. ფილმები, მუსიკა, თეატრი, ადამიანის ცხოვრების სფეროს ის საკითხები, რომელიც მანდამაინც არ არის დაკავშირებული რაღაც აი პოლიტიკასთან, ბრჭყალებში რო ვთქვათ, ხო? და ის საიტები მაგალითად, რაზეც უყურებთ ფილმებს, ეს პირატული საიტებიც თუ შეიძლება ამის ქვეშ მოხვდეს, ესე რომ ვთქვათ. ანუ ამ კითხვაზე პასუხის გაცემა, როგორ მოახდენენ, აი ისაუბრეთ თქვენს კიდეთ, რომ ამის ინტერპრეტირების საშუალება როგორ იქნება, ძალიან რთულია. და სადამდე მივდივართ, აი რისი ნახვა არ შეიძლება რა, აი მაგალითად შეგვიძლია თუ არა რომ Modern Family ვნახოთ, რაღაც ამერიკული სერიალები. შეგვიძლია თუ არა რომ ჩემი ცოლის დაქალები გავიდეს ეთერში, მაშინ როდესაც ჩემი ცოლის დაქალებში არის სტორილაინები, აი მაგალითად ტრანსგენდერ ქალზე, ტრანსგენდერ ადამიანზე. ანუ ძალიან ელემენტარული, ძალიან უბრალო გამოხატვის საშუალებები რა, უბრალოდ გამოხატვის სტორილაინები. და შეიძლება მივადგეთ ისეთ სიტუაციას, როდესაც აი ვიცით კიდეც, რომ ჩინეთში აი განსაკუთრებით პრობლემატური და ესეთი დამყარებული პრაქტიკა, რომ ჰოლივუდის ფილმი კინოთეატრში არ გავა, სანამ იქ არ გაივლის რაღაც გარკვეულ ცენზურას და ამოჭრიან რაღაც სცენებს, რაც იმ ყოველ შემთხვევაში იმ პოლიტიკური კულტურისთვის, უფრო ზოგი პოლიტიკური რეჟიმისთვის არ არის სასურველი. ძირითადად ცენზურის მხრივ ამას ვადგებით. ასევე ყველაზე მე რაც მემაჩნია ყველაზე საშიშად, ეს არის მასშტაბლებისა და მოსწავლის ურთიერთობაში როგორ იჭრება ეს კანონი. და ჩვენ ვიცით, რომ არის სახელმწიფო, რა თქმა უნდა არის სახელმწიფო და არის ასევე ის, რასაც სწავლობ უშუალოდ ადამიანებთან ლაპარაკში და ურთიერთობაში და აი მასშტაბისა და მოსწავლის ინტერპერსონალურ ურთიერთობაში ამ კანონის შემოტანა გულისხმობს იმას, რომ მე როგორც სამოქალაქო მოსწავლე, სამოქალაქო განათლების მასწავლებელს, არ მაქვს იმის საშუალება, რომ მოსწავლეს დაველაპარაკო ლგბტ თემზე, ლგბტ თემის საერთოდ არსებობის შესახებ მოუყვე და უთხრა რა ისტორიული სამართლებრივი სამოქალაქო პრაქტიკები არსებობს ამ საკითხებთან დაკავშირებით. აი ანტიდისკრიმინაციული კანონი მაგალითად, ხო? ანუ ეს მო სიტყვაზე რომ აი მასწავლებელი ამას გააკვეთილზე ილაპარაკებს, მოსწავლე უნდა დააბეზოს თუ არა? აი არ ვიცი, ეს კონტროლის მექანიზმი როგორ არის შემოტანილი, ეს კანონი ხო არ ლაპარაკობს იმაზე, რომ კონტროლის მექანიზმი რა იქნება, ანუ ვინ იტყვის ამას და როგორ შეიძლება დააბეზღებითაც, ანუ ეგ ძალიან მარტივია. არ ვიცი, ალბათ არ მგონია რომ დაესწრებიან თვითონ გაკვეთილებს და აქედან გავა. თუმცა კანონში პირდაპირ ესე წერია, რომ პოპულარიზაცია, რას ნიშნავს თვითონ სიტყვა პოპულარიზაცია, ძალიან საკამათოა. ანუ ეს არის ელემენტარული ინფორმაციის მიწოდება თუ არის დარწმუნებითი პრაქტიკა? არ არის ეს განმარტებული. შეიძლება მე რომ მოსწავლესთან შევიდე და ველაპარაკო, რომ აი მაგალითად სტონვოლის აჯანყება მოხდა 1969 წელს და ამერიკის კონტექსში, აი აქედან წამოვიდა პრაიდი. აი ერთი წლის მერე ჩატარდა სან-ფრანცისკოში პირველი პრაიდი და ეს არის ამის საწყისი, ეს არის ელემენტარული ინფორმაცია, ეს არის ფაქტი, რაღაც გარკვეული იდეოლოგიური თუ პოლიტიკური მოწოდებებისგან დაცლილი ფაქტი. და რას ვამბობთ ახლა ჩვენ, რომ ხაზის გასმაც კი, რომ ეს ფაქტი არსებობს მოხდა, მაშასთან მე ეს ადამიანები არსებობდნენ და ეს გააკეთეს, მე მეუბნები რომ ეს პოპულარიზაციაა. ანუ ჩვენ ლაპარაკი კი არ გვაქვს იმაზე, რომ ვიღაცას ხელი შეუწყოთ საკუთარი ტრანსგენდერული, ანუ ტრანსგენდერ იდენტობა გამოხატოს, გენდერული იდენტობა გამოხატოს, ან gender affirmation message-ები გავგზავნოთ, რომ ან non-binary ადამიანების იმაზე ვილაპარაკოთ და ვთქვათ, რომ აი თქვენ ორი არჩევანი არა გაქვთ მარტო სამყაროში, კიდე სხვა ბევრი არჩევანი. არა,
ელემენტარული ფაქტები იმასთან დაკავშირებით, აი მაგალითად, როგორ გვიცავს ანტიდისკრიმინაციული კანონი სამსახურში, ან რა არის საერთოდ პრაიდი და რატო დაიწყო ამ პრაიდების ჩატარება. ისე მაგალითად, როგორც ადამიანს ელაპარაკები შავკანიანთა civil rights movement-ზე, აი მარტინ ლუთერ კინგზე. შედაშავადაროთ ახლა ჩვენ შეგვეძლება თუ არა მარშა პი ჯონსონზე საუბარი იმ კონტექსში, როგორც საუბრობთ მარტინ ლუთერ კინგზე. ეს კანონი ამის საშუალებას მოგცემს, აი ეს კითხვებია დასასმელი და ის რო ზუსტად ის რო ამის ინტერპრეტირება შეიძლება ძალიან ფართოდ ეჭვის საგანათხდის ის რო ელემენტარული ინფორმაციის მიწოდებაც კი მოექცევა ამ კანონის ფარგლებში. ეს კანონი არ დაწერილა საქართველოში, ხო? ეს ყველა ვიცით, მიზულინას 2013 წელს რუსეთში დაწერილი კანონი, ამიტომ როდესაც ვლაპარაკობთ ანუ სინათლეზე ამ კანონის შიგნით, ანუ სინათლე უნდა ვეძებოთ ჩემი მარწმენით იმ პრაქტიკაში, რომელიც არსებობს რუსეთში. და პასუხი, ანუ რას ნიშნავს პოპულარიზაცია? კი, არსით ნეიტრალური კონტექსტები თუ ნეგატიური არ არის, შეიძლება ჩაითვალოს პოპულარიზაცია. თუ უფრო მეტიც, იქ უკვე ექსტრემისტად არის გამოცხადებული ქვიარ მოძრაობა, შესაბამისად ისინი მიდიან ამ გზით, რომ ნებისმიერი ტიპის ნეიტრალური განცხადება, მაგალითად 1991 წელს სოფლის ჩარის ორგანიზაციამ ჰომოსექსუალობა ამოიღო დავადებითად მუსიკიდან. ამ დებულების გამო რუსეთში ადამიანებს იჭერენ, ანუ ეს არის ის, რაც აქ უნდათ. მე უფრო მეტსაც გეტყვით, ანუ ეს ქართული საკანონმდებლო სივრციდან იმგვარად იმ დონეზე ამოვარდნილი კანონია, პირველად როდესაც შემოიტანეს და აი როდესაც პარლამენტის თავმჯდომარემ პირველად დატვით ამ კანონის შესახებ, იქ საუბრობდა გენდერული ნაცვლსახელების აკრძალვაზე. აი წარმოიდგინეთ, ქართულ ენაში ჩვენ ასეთი ნაცვლსახელები საერთოდ არ აქვს და ინგლისურ ტექსტში მიენიშნებდა ამაზე. ანუ არაფერი საერთო ამას ქართული საზოგადოების ან ქართული აკადემიური თუ იურიდიული სივრცისგან ამ კანონს წარმომავლობა არ აქვს რა. ეს არის ცალსახად იქაური მომენტი და ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ იმ გამოცდილებებით, რომლებიც ამ ქვეყნებში არსებობს, სადაც ეს აკრძალულია. ანუ ერთ რაღაცასაც დავამატებ, ჩვენ არ უნდა გამოგვჩეს წინა საარჩევნო ფონი კანონის და საერთოდ ეს პოლიტიკური კონტექსტი. ეს არ არის კანონი კანონისთვის, რომ ახლა აღვასრულოთ და გავაკეთოთ და დავიცვათ საზოგადოება, ეს არის წინა საარჩევნო კამპანიის ნაწილი. ანუ ეს არის წყალგაუვალი სიმართლე, ჩვენ წინა საარჩევნო პროგრამიდან ამოღებული გვაქვს საერთოდ პოლიტიკურ სპექტრში სოციალური საკითხები, ამოღებული გვაქვს პენსია, ამოღებული გვაქვს დასაქმება, ამოღებული გვაქვს ისეთი რაღაცები, რაზეც ქართული ხალხი მართლა ფიქრობს და ღელავს და ქართული ოცნების წინა საარჩევნო კამპანია აი პირდაპირ და ცალსახად არის დამყარებული ანტილოგობოტო კანონზე, აი ამ ზერაკო რიტორიკაზე და ასევე მშვიდობის და ღირსების აი ეს უცნაურ კონცეფციებზე. ანუ ძალიან უჩვეულო არჩევნებია, არა თუ საქართველოს კონტექსტიდან გამომდინარე, არამედ საერთოდ პოლიტიკური მეცნიერების კონტექსტიდან გამომდინარე, იმიტომ რომ არანაირი საარჩევნო დაპირება არ ისმის. აი ის კი არა რომ აი 100 ქარხანას ავაშენებ და უფასო ფული გვექნება, ეს აბსურდული ესეთი დაპირებები. უბრალოდ არ არის კონტექსტი, არ არის ამისი. და ჩემი აზრითაც ამ კანონის მთავარი ფუნქცია არის ელექტორალური ფუნქცია. რა თქმა უნდა, სახიფათოა, რა თქმა უნდა, ამას გამოვლინებები და გაგრძელება უკვე თქვენ როგორც ელაპარაკეთ აქვს და არის, თუმცა უნდა გავითვალისწინოთ, რაში ჭირდებათ ამ შემთხვევაში და ეს არის ელექტორატზე მუშაობა. ძალიან ძალიან, ანუ კონსერვატულსაც მე უწოდებ ალბათ უფრო რაღაც შიშებით გაჯერებული ჯგუფების ხმების მოზიდვა და მე უკვე გამყარება ამ თავიანთი ავტორიტარულობის და ამოდროულად ყურადღების გადატანა. ამოდროულად ეს არის ყურადღების გადატანისთვის შექმნილი ძალიან ესეთი ინსტრუმენტი. ზუსტად ეს არის, რომ აი კასპში მაგალითად ეს საოცარი მაგალითი და საოცარი შემთხვევა კასპში, როდესაც ადამიანს შეიძლება ელაპარაკო იმაზე, რომ გზა არა გაქვს, წყალი როგორ მოდის შენთან, რა ვიცი, ხო, ჰაერის დაბინძურება, ინფრასტრუქტურა, რა ვიცი, ნებისმიერი სხვა ხელშესახებისაც და ამ დროს ეს რო კასპში რაღაც არასდროს იქნება და არასდროს დაუშვებთ ერთნაირ სქესიან ადამიანთა ქორწინებას. ეს არის უბრალოდ აბსურდული სიტყვა, აბსურდული სტეითმენტი რა და ძალიან მარტივია იმის მიხედვით, რა რაში სჭირდებათ ყოველივე ამაზე ლაპარაკი, რომ რეალურად ის პრობლემები გადაფარონ და არ მოუწიოთ ყოველივე ამ ხელშესახებზე ლაპარაკი. აი ანანო, შენ ახსენე, რომ ხო ეს ერთელი წინასაარჩევნო კამპანია ქართული ოცნების
რამდენიმე მთავარ პოსტულაცია დაფუძნებული და ეს ღირსება, ნუ რასაც ეხაც დავინახეთ, რომ შეიძლება მოსწავლისთვის დაბეზღების წაკეზებით იყოს ეს ღირსება გამოხატული რაღაც ძელვადიან პერსპექტივაში, ხო? ეს ღირსება აქვს მთავარი პროპაგანდისტული გზავნილი და გასულ წელსაც გვახსოვს თავდაპირველად, როდესაც რუსულ კანონზე იყო დიდი გამოსვლები, აი მაგ პერიოდიდან დაიწყეს, აი ცოტა უაზრო განცხადებების გაკეთება, როგორც არის, რომ ჩვენ ორფეხზე მდგარები უნდა შევიდეთ ევროპაში. და რომ დანარჩენი ყველა მთელი სამყარო ცალფეხზე დგას. ანუ საერთოდ ეგ რას ნიშნავს? ალბათ დიდი აბსურდია და ამაზე ხა ამის განალიზება წარმოუდგენელი არის ლოგიკურად და რაციონალურად, ხო? მაგრამ ანუ დღეს უკვე იმას უყურებთ, რომ მთელი სამყარო გვართმევს ქართველობას, ანუ ჩვენ თვითონაც თითქოს კარგავთ ქართველობას, კარგავთ რწმენას, ტრადიციებს, არ ვიცი, ყველაფერს, ღირსებას და ქართული ოცნება არის ის ძალა, თითქოს რომელიც ღირსების შენარჩუნებით და ყველაფერ ამით თითქოს ერთადერთი რომელიც იცავს მათ შორის არწმუნოებას, მათ შორის ქართველობას და რომ ამით მივყავართ ევროპისკენ და საერთოდ ანუ მაინტერესებს რა ტიპის ღირსებაზე აქვს საუბარი? ორივესთან მაინტერესებს და საერთოდ მივყავართ თუ არა ევროპისკენ, ალბათ ესეც ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. ღირსებაზე აპელირება პოლიტიკაში საერთოდ არის აბსოლუტურად ნაცადი და არახალი მეთოდი. აი მაგალითად მაკიაველით რო დავიწყოთ, ძალიან საინტერესო მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ თუ გინდა ადამიანი იყოს, აი მთავრების შესახებ რო წერია რჩევები მთავარს, როგორ უნდა მოიქცეს და ამბობს, რომ არ უნდა შეეხო ორ რაღაცას, ეს არის საკუთრება და მეორე არის ღირსება. ამ კონტექსტში აქედან გამომდინარე, აი წარმოსახვაში აქვს ეს ქართულ ოცნებას, რომ ღირსებაზე შეხება უკვე ადამიანს აბილიზებს იმის, რომ გარკვეული პოლიტიკური ქმედებისკენ წააბიძგოს. ოღონდ ახლა რა ხდება? ქართული ოცნება კი არ ეხება ღირსებაზე. ეხება დასავლეთი რაღაც კოლექტიური გლობალური ომის პარტია, რომელიც მოდის შენთან და ეს მარიამ ლაშხის კონსპირაციული თეორიები მასონებთან დაკავშირებით, რომლებიც რატომღაც ქართველების გადაშენებაზე და ქართველების დამარცხებაზე მუშაობენ, ვერ მოერია 3 მილიონიან ერს, როგორც ჩანს ამ ხელა ეს საერთაშორისო დაფარული ორგანიზაცია. და რაც შეეხება ხა თვითონაი ამ ღირსებას, ეს არის მითიური ღირსება. ეს არის რაღაც ნაციონალიზმის წიაღიდან წამოსული მითოლოგიური კონცეფტი, რომელიც რეალურად არ არსებობს როგორც ასეთი. არსებობს ილუზიურად, არსებობს რაღაც წარმოდგენით წარმოსახვით სამყაროში. რა არის ღირსება, ხო? ანუ ის არის ღირსება, რომ შენ ჩემთვის ეს არის ღირსება, რომ მქონდეს ღირსეული სამსახური, მქონდეს ღირსეული შემოსავალი, მქონდეს კეთილმოწყობილ რაღაც ღირსეულ გარემოში ოპერირების და ფუნქციონირების საშუალება და ეს. თუმცა რატომღაც ქართულ ოცნებას წარმოუდგენია, რომ ქართველი ხალხის ღირსება გადის სულ სხვა რამეზე, გადის იმაზე, რომ აი ვიღაცა ხელჩაკიდებულმა ორმა ბიჭმა არ გაიაროს ქუჩაში, ან არ ქონდეთ იმის საშუალება, რომ ბავშვი აიყვანონ. ანუ ეს არის აბსოლუტურად წარმოუდგენელი რაღაც, არც არასდროს ქონიათ, არ ყოფილა ხო ანუ მაგის პრაქტიკა, რომ გეიცო ხო ერთნაირ სქესიან წყვილს შეძლებ და ბავშვის აყვანის საშუალება ქონდა და ბავშვის აყვანის საშუალება. და რაში გამოიხატება ეს ღირსება, რომ ეს არის აბსოლუტოდ კონსტრუირებული რაღაც კონცეფციდან მოწყვეტილი მოდელი რა ღირსების. ეს არის ის, რომ აი რამდენიმე დღის წინ რო გავრცელდა ზუსტად უკრაინის ფოტოები, დაბომბილი უკრაინის, განადგურებული ეკლესიების, განადგურებული სპორტული ინფრასტრუქტურის და ამ დროს მარიუპოლის თეატრის სადაც წინ ეწერა ბავშვები და ეს აქვს გამოტანილი ბანერზე და გულაპარაკებიან თან ღირსებას. აი ზუსტად მაგას ვამბობ, რომ ანუ ამ შედარება, აი როგორ არის საქართველოში რაღაცა ეკლესია დგას. და ან ჩემი მეგობარი ამბობდა ეგეთ რაღაცას, რომ აი ბარემ დახოცილი უკრაინელი ბავშვების ფოტოები გააკარით აქეთ მხარეს და აი ქართველი ბავშვები ცოცხლები რო არიან. აი ამ დონეზე დადის, ხო? და პარტია, რომელიც სხვა, ანუ მოყვარის, ეგრე რა ვთქვა, იმიტომ რომ უკრაინა ჩვენი მოკავშირეა, რაღაც გეოპოლიტიკურ ნარატივშიც ერთ მოლდოვა, საქართველო, უკრაინა ერთ იმაზე გადის, რა ქვია, ფასადზე გადის, ერთ სივრცეში არის და აი დაბომბილი, მრავალნაბრძოლი, დაჭრილი მოყვარის, მოკავშირის და მეგობრის პოლიტიკური ინსტრუმენტალიზება, რასაც ქართული ოცნება აკეთებს
არჩევნების მოსაგებად, ანუ ეს ადამიანები გვესაუბრებიან ღირსებაზე. უკვე აქედანვე ჩდება კითხვები, რომ ეს არ არის ღირსება, როგორც გვესმის უმრავლესობას ჩვენ, ეს არის ღირსება, რომელიც ჭირდებათ მათ არჩევნების მოსაგებად, როგორც აკონსტრუირებენ და როგორც ქმნიან. ეს რაღაც ისტორიული ღირსება, სადღეგრძელო, სუფრის სადღეგრძელო, მითოლოგიური ქალის მანდილი. ანუ რაღაც აი მითოლოგიური, მითოსური, რაღაც ფსევდოისტორიული ნარატივებით აგებული რაღაცა ალოგიკური წარმონაქმნი, რომლის პოლიტიკური ინსტრუმენტალიზება ხდება საკმაოდ ეფექტურად. და ესეც ერთ-ერთი მაგალითია. ეგა როგორი არის ჩვენთვის, ანუ არა ქართული ოცნებისთვის, დანარჩენი საქართველოსთვის ღირსება და როგორ უპირისპირდება ამას? ხო, ანუ როდესაც შენ გვერდით იმპერია ცხოვრობს, რომელიც დიდი ხანი აქვს სწავლობს შენ და ეხა რა ნარატივებიც იყო შემოტანილი, ანუ ამ ნარატივების საწყისები 70-იან წლებში, 60 წლის განმავლობაში უნდა ვეძებოთ, როდესაც ჩვენ ოკუპირებული ვიყავით, ხო, ამ შემთხვევაში და შესაბამისად, ანუ კარგად არის მიღებული, რამდენადაც მოუხელთებელი არ უნდა იყოს ახალი ღირსების გრძნობა, რა ნარატივსაც შიგნით დებს ამ შემთხვევაში ქართული ოცნება, ეს კარგად შესწავლილი იმპერიული ტექნიკაა, რომელიც ანუ ახლა მართველ პარტია იყენებს, ხო, და შესაბამისად ღირსების ნაწილში ისინი გულისხმობენ იმ, ესე რომ ვთქვათ, აბსურდებს და იმ დამოკიდებულებებს, რომლებიც საზოგადოებას სინოდოში არ აქვს, თუმცა რაღაც ნაწილს შეიძლება ეს იწოდოს რაღაცნაირ კონტექსტს. ახლა ჩვენ ღირსების ნაწილში ასე უნდა ვთქვათ, რომ ეს მშვიდობა, რომელიც მეორე ნარატივი არის, სამწუხაროდ უნდა ვთქვათ, რომ საზოგადოებაში ხმა მშვიდობის კონტექსში არის, ამიტომ წაგვართვეს ეს ნარატივი სინამდვილეში, იმიტომ რომ რაღაც თუ სადმე არსებობს ალბათ მშვიდობა, კიდევ ერთხელ ვთქვი, ეს ევროკავშირშია, ამდენი წელია ომი ევროკავშირს არ ქონია. შესაბამისად, ცოტა სასაცილოც არის, იმპერია მეორე მხრივ გვაყავს იმპერია, რომელიც მუდმივად ყველა მის მეზობელს თავს ესხმის, ყველა მის მეზობელი ოკუპირებული ყავს, მიატოვა სომხები, საოცარ ამბებს ჩადის უკრაინაში, წარმოუდგენელ ამბებს და ამ გვეუბნებიან, რომ რუსეთი იქნება ჩვენი ღირსების გარანტორი, ესე რომ ვთქვა. საზოგადოებრივ ღირსებაზე კიდე რაც შეიძლება, ანუ ნამდვილად ვეთანხმები იმას, რომ ეხა საზოგადოებრივად შეიძლება ეს ღირსება თუ რაღაც უფრო ინდივიდუალური მგონია მეპირადად? ინდივიდუალურიც არის ხო, მაგრამ ანუ რაღაცა, აი რაღაცები, მაგალითად ეხა ავიღოთ მაგალითად შემთხვევა, როდესაც აიცო ამას წინ ორი ბავშვი დაიწვა თვარჩდები ერთ-ერთ რეგიონში იმისთვის, რომ ბავშვი ცხოვრობდა უკიდურეს სიღარიბეში და არ იყო სოციალური სამსახურები ჩართული ჯეროვნად ამ საკითხში. ანუ აი ამ ტიპის შემთხვევები რომ ქვეყანას აქვს და ამ ტიპის მოწყვადობა რომ ქვეყანას აქვს, ამდენი მშიერი ბავშვი როდესაც არის, ანუ მისი საზოგადოების ღირსება ხო ეს არის, რომ ასეთი ამბები არ ქონდეს სინამდვილეში, და მისი საზოგადოებრივი ღირსება ხო ის არის, რომ შენ ესე რომ ვთქვათ იმპერიის ძალადობაზე ომის სახით, როდესაც იმპერია შენს მეგობარზე ძალადობს, იქ იდგე და ისე იდგე, როგორც ჯეროვანია, ხო, ანუ არ დაუწვე და არ პირიქით, ანუ შენ არ მარიუპოლის თეატრის კადრები არ გამოიტანო. ანუ თუ საზოგადოებრივ ღირსებაზე მიდგა საქმე, მე ასეთი ღირსების უფრო მჯერა. ინდივიდუალურადაც ხადია, ინდივიდუალურად ამ ტიპის დამიწება შეიძლება მოხდეს, მაგრამ შეგრძნების დონეზე, როდესაც ადამიანი რაღაცით ბედნიერია, რაღაცით კმაყოფილია, საკუთარი საზოგადოების იმ საზოგადოებაში ყოფნით არის ბედნიერი, რომელიც ღირსებას რეალურად აღიქვამს, ამ საკითხებზე მსჯელობს და არა იმ საკითხებზე, რასაც გვთავაზობენ, ხო? და კიდე ერთი მომენტია, ანუ ეხლა მაგალითად, ანუ როცა ადამიანის ღირსებაზე მიდგებით, რა, ჩვენ ვაქ მაგალითად პირველი რუსული კანონი, ეხლა სადაც რაღაც ტიპის მხარდაჭერის კონტექსტი სოციალურ მუშაკებს შეგვეძლო, რომ კონკრეტული ადამიანებისთვის გაგვეწია, ხო? ეხლა ანუ ჩვენს დღის წესრიგში არის შემთხვევა, რომ ჩვენ უნდა ადამიანები
უნდა გამოვაშკარაოთ, ესე რომ ვთქვათ, და ვთქვათ, რომ აი ეს სერვისები კონკრეტულად ამ ჯგუფისთვის, უნდა დავდოთ საიტზე, ანუ ჩემი როგორც მუშაკის ღირსება, ან ჩემი პროფესიული ეთიკა სად იქნება ამ ტიპის ქმედებაში, ხო? ანუ ეს, ანუ არაფერი საერთო სიმბოლოში ამას ღირსებასთან არ აქვს, ეს არის ის, რაზეც ეს მათე კონსტრუირებულია და მითებზე და რაღაცაზე დგას. ანუ ერთ რაღაცას დავამატებ, თუ შეიძლება ითქვენ თქვით საზოგადოების ღირსება და რაღაც ინდივიდუალური ღირსება და მე მგონია, რომ აი 2012 წლის არჩევნების ბედიც გადაწყვიტა საზოგადოებრივი ღირსების ფაქტორმა, როდესაც გავრცელდა საშინელი ციხის კადრები და ამაზე იყო საზოგადოების რეაქცია, ეგ რო ანუ ის კი არა რომ ინდივიდებს შეელახათ ღირსება, რა თქმა უნდა ღირსების შემახველი პირველ რიგში ღირსების შემახველი იყო ინდივიდებთან მიმართებაში, მაგრამ ამავდროულად საზოგადოებას შეელახა ღირსება. ეს იყო ისეთი რაღაცა, რაზეც თვალი ვერ დაიხუჭებოდა. ჩემთვის დღეს ასეთი რაღაც არის აი უკრაინის და საქართველოს ფოტოების შედარება. ანუ ეს შეიძლება რაღაც საარჩევნო კამპანიის ძალიან პატარა მონაკვეთი იყოს ამათვის, მაგრამ ამაში გამოიხატება მთელი ფილოსოფია, ამ პარტიის აბსოლუტური ფსობხედველობა და იდეოლოგია ამ ელემენტარულ რაღაცაში. ეს არის რაღაც აი ნიშნის მოგების პოლიტიკა და შეჩვენების პოლიტიკა და ტერორიზმის პოლიტიკა. ეს არის ტერორიზმის საკუთარი მოსახლეობის წინააღმდეგ. რა არის ტერორიზმი? ეს არის ძალის და დაშინების ტაქტიკების გამოყენება პოლიტიკური მიზნების მისაღწევად და ამაში შიში ფიგურირებს აი რაღაც ლომის წვლილი აქვს, ხო? ანუ შეიძლება ტერორიზმი მანდომენტის არ არის, რომ ვიღაც მოგივარდება და ია რაღაც ბომბს ააფეთქებს მეტროში ან თოფს მოგიშვეს, ეს არ არის მანდომენტის ტერორიზმი, ეს დაშინების არაძალადობრივი ტაქტიკაც არის, რაც ფსიქოლოგიურ ძალადობაზე გადადის, ხო? ჩემი აზრით, ქართული ოცნება არის ტერორისტი პარტია, რომელიც საკუთარი ხალხის მიმართ იყენებს ტერორისტულ ტაქტიკებს. ანუ ეს არის დღეს ქართული ოცნების ღირსება და ამაში ხედავს ის გამარჯვების სტრატეგიას. ხო, ეს არ არის მარტო მცირე ნაწილი კამპანიის სიმპტომ, რომ უკვე მეორე დღეა. ხო, ანუ არასწორად თქვი, თუმცა ანუ გასაგებია, მარტო სოციალებში კი არ გავრცელდა, მეტროებში და ავტობუსებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ერთი მიმართულება კამპანიის შედარების. ანუ ეს ანანო და ბექა ღირსეულ ცხოვრებაზე რო და განვითარებაზე რო გავაგრძელოთ, მართლა რეალურად ღირსეულ ცხოვრებაზე განვითარებაზე. კი, ანუ ქართულ მოცნებამ დაინიცირეს კანონპროექტები, ჰომოფობიური კანონპროექტი, ანუ სხვა ტიპის ასევე რუსული კანონები, რითაც კი ერთი მხრივ გადააქვთ კიდეც ყურადღება მართლა იმ საკითხებისგან, რომელიც დღეს საქართველოს ადამიანს ღირსეული ცხოვრებისთვის შეუბა ჭირდებოდეს, მათ შორის ეკონომიკური მდგომარეობა, მათ შორის ძალიან ძიმე სოციალური მდგომარეობა საქართველოში. ხო, ხანდახან ასე მგონია, რომ როდესაც საუბრობენ ღირსებაზე და მშვიდობაზე, ეს რაღაც კონკრეტულად ვაკეს ეხება თბილისის ამ ცენტრალურ რეგიონს, ცენტრალურ უბანს და შემდეგ უკვე რა ხდება თუნდაც გარეუბნებში, არა თუ რეგიონებში, რა თამაზე საუბარიც კი ზედმეტი არის და აი ზუსტად ხო, როცა საუბრობთ ევროკავშირთან დაახლოებაზე, ევროკავშირის მთავარ დოკუმენტში, ევროკავშირის ხელშეკრულებაში, ევროკავშირი დაფუძნებული, რაც წერია, რომ ევროკავშირი დაფუძნებული არის ადამიანის ღირსებაზე, თავისუფლებაზე, დემოკრატიაზე, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პირველი სიტყვა მართლა არის ღირსება. და ალბათ ძალიან ირონიულია, როდესაც ქართული ოცნება გვეუბნება, რომ ჩვენ ქვეყანას დაიცავს ევროკავშირისგან ღირსებით და ამ დროს ძალიან ბევრი ახალგაზრდა ზუსტად ევროკავშირში მიდის, იმიტომ რომ იქ ღირსეული თუნდაც ანაზღაურება იპოვოს და მართლა უღირსად ან მართლა ყოველ წუთას ამსახურში დამცირების ძიმე შემლახავი პირობების სხვარყლი არ იყოს. კი ბატონო, ევოლუშენი მაგალითად ამის ძალიან კარგი მაგალითია, როგორ მუშაობს სხვა ბიზნესი საქართველოში. და შემდეგ რა, ანუ არ მარტო ევოლუშენი, ევოლუშენზე რომ მივდივართ და იმაზე რა ქვია, გაფიცვაზე, შიმშილობაზე, როგორც პროტესტის ფორმაზე, დღესაც 22-მე დღეა, 26-ე თუ არ ვცდები, შიმშილობის შუქრუთელების პარლამენტთან, რომლებიც ითხოვენ ელემენტარულს, აი ელემენტარულს, რაც მართლა ეკუთვნით. ეს არის სამხარაურის დასკვნის მიხედვით აღიარებული უკვე გამოკვლეული ზიანის ანაზღაურების მიზნით, ну, კომპენსაცია. ხო, ეს არის ხალხს არათუ სახლები და ეზოები, აი ეს ეკლესიები იშლება, სკოლები უქმდება, რა ვიცი, საფლავები მიწაში ვარდება თუ როგორც არის.
და ანუ ეს არის ქვეყანა, სადაც ჩემი გამოცდილებიდანაც რო ვილაპარაკო და ჩემი კურსელების, იმიტომ რომ სტუდენტია ვარ ახლა, ჩემი კურსელების გამოცდილებიდან რომ ვისაუბრო, ლექციაზე ვერ მიდიხარ, იმიტომ რომ ვმუშაობ. იმიტომ ვმუშაობ, რომ ლექციაზე წახვიდე. ანუ რაღაც აბსურდულ წრეში ვართ რა ჩაგმული საერთო და ვიმუშაოთ იმისთვის, რომ ვიცოცხლოთ, მაგრამ ცოცხლოთ იმისთვის, რომ ვიმუშაოთ. და მქონია ხოლმე გამოცდილება, მე ძალიან პრივილეგირებული ვარ მაგ მხრივ, რომ შემიძლია აქციებზე სიარული, შემიძლია სოციალურ კამპანიებში მონაწილეობის მიღება, შემიძლია მოხალისეობა ძალიან დიდი პრივილეგიაა საქართველოში. და მყავს roommate-ი, მაგალითად თუ მეგობარი, რომელიც იტყვის, რომ კი, გეთანხმები აბსოლუტურად, ხარს კიჭერ, მაგრამ ეხა მე დილიდან საღამომდე და ღამის შიფტი მაქვს გამოლეული და მე პარლამენტის წინ ვერ დავდგები, ვერ ვიქნები. ანუ ეკონომიკა და ეკონომიკური სარჩული, არა თუ ის, რომ საკვებზე წვდომა, გაჩნია კიდე რა ხარისხის საკვებზე წვდომა, წყალზე წვდომა და ამ ყველაფერს გვისაზღვრავს, არამედ გვისაზღვრავს პიროვნება, ვინ ვართ, რისი გჯერა და ამას როგორ ვამშვებით, გამოვხატავთ საზოგადოებაში. და სწორედ ეს არის ქვეყანა იმ ადამიანების, რომლებსაც საკუთარი თავის კონსტრუირება საზოგადოებაში მხოლოდ მაგიტო არ შეუძლიათ, რომ განუწყვეტელი შრომის პროცესში ვართ ჩაბმული და ეს შრომაც არ გვაძლევს იმ ანაზღაურებას, რა ენერგიასაც ამ შრომაში ვდებთ. ბექა, ქართული ოცნება გვეუბნება, რომ ქართული ოჯახები ზღირსება უნდა დაიცვას რაღაცა არარსებული საფრთხეებისგან რა, მაგრამ ნუ იმ საფრთხეებსაც თვითონ გამოძევნის და მე გვეუბნება, როგორ უნდა დაიცვას ქართული ოჯახები და მეორე მხრივ ჩვენ ხედავთ რეალურად ქართულ ოჯახებს, რა პრობლემებიც აქვთ. შენ უკვე ახსენე სოციალურად დაუცველი ორი ბავშვის ტრაგიკული გარდაცვალება. ну, გარდა იმისა, რომ განათლებაზე, ღირსეულ განათლებაზე ზედმეტია საუბარი, ღირსეულ ჯანდაცვაზე, შობადობა იკლებს ამ თომი წლის განმავლობაში, ძალიან საქართველოში მართლა ვკარგავთ ქართულობას ამ პირდაპირ გაგებით, ანუ რაღაცნაირად ერიმცირდება, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ დახენილ ქვეყანაში ვცხოვრობ და ღირსეულ ქვეყანაში ვცხოვრობ. და ნუ მეორე მხრივ, როცა შენ მოხუცი მშობლების მოვლა გიწევს, ხედავთ, რომ იმ პენსიას, რომელსაც პენსიასაც ვერ უწოდებთ, რაღაც ალბათ რო სოციალურ დახმარებას აუთ არის, იმ სოციალურ დახმარებასაც კი ბანკი, რომელიც ძალიან ჭიდრო თანამშრომლობს რეჟიმთან, აი ამ ავტოკრატიის დამოყარებელ რეჟიმთან, ის ბანკი ისეთ მახეში ახვევს, აი პენსიასაც კი ბანკში ატოვებინებს და აი ეს როგორი ღირსება არის ქართველებისთვის, არ ამგონია რომ ეს ღირსება მოწონდეს ქართველების უმრავლესობას. ხო, არ მხოლოდ ეს, არამედ ისიც, რომ რა ვიცი, აი ეხა თქვენ როგორ ფიქრობთ, რას გრძნობს ესოს დედა? როგორი რამდენად ღირსეულად იგრძნობს თავისი შვილის გარდაცვალების მერე, მოკვლის მერე ამ თავს, ხო? ეგეც თემა არის. ჯერ ერთი ოჯახებში როცა ვლაპარაკობთ, ქვიარ ადამიანები ოჯახებში ცხოვრობენ და შესაბამისად ნებისმიერი ოჯახის სიმტკიცე თუ ეს ურთიერთდახმარების პრაქტიკები, ანუ ჩვენთვისაც უცხო არ არის, მაგრამ ეხლა ჩვენ ოჯახებზე აღარაფერს აღარ ვსაუბრობ, მე ვლაპარაკობ იმაზე, რაც შეიძლება ხაზები იყოს, რომელიც ყველა ოჯახს, ქართულ ოჯახს აერთიანებს, ხო? ეს ხაზები არის პირველ რიგში დანახარჯები ჯანდაცვაზე, ანუ საქართველო არის ერთ-ერთი ესე მოწინავე ქვეყანა, რომელიც წამლებისთვის უამრავ ფულს ჯიბიდან იხდის, ანუ მოსახლეობა ჯიბიდან იხდის თანხას წამლებისთვის. ეს ძალიან ისო განმარტოთ, რას ნიშნავს ჯიბიდან გადახდა? ჯიბიდან გადახდა ნიშნავს იმას, როდესაც შენ შეიძლება რამენი სამედიცინო манипуляცია დააფინანსოს საყოველთაო და ჯანდაცვა, მაგრამ წამალი არის შენი საყიდელი და წამის დანახარჯი არის ერთ-ერთი მთავარი შემადგენელი ჯანდაცვის სფეროში. ანუ არანაირად არ მოხერხდა ის, რომ რაღაცა საყოველთაო ჯანდაცვის სისტემაში წამლების ინტეგრირება მომხდარიყო, ხო? არის რამდენიმე ქრონიკული დაავადება, რომელსაც ფარავენ, დანარჩენი არც ერთი. გადახდების ვასაზრისით ეს ოჯახებს ისაც აღარიბებს. ანუ ჯანდაცვაზე დანახარჯი იმხელა ერთი ოჯახის სიბერის გამო თუ სხვა ქრონიკული მომენტების გამო, რომელიც შეიძლება გარემოდან არის ისე და ისე პროვოცირებული, ეხლა აღარ მოუყვები ჩვენი ჰაერი და წყალი და საჭმელი როგორი არის, ანუ შესაბამისად დანახარჯები ამ მიმართულებით მაღალია. მეორე სფერო, ეს არის დასაქმების სფერო, ხო? ანუ თავარი სამი საკითხი, რომელსაც ყოველთვის მოსახლეობა ასახელებს და აი ზუსტად განტევების ვაცი და
საკითხზე გადატანა უნდათ ყურადღების ან როგორი დასაქმების სექტორი გვაქვს, დასაქმების სექტორი ანუ რას თავაზობს ადამიანებს, რამდენ ხნიან შრომას თავაზობს, რა ანაზღაურებას თავაზობს და რა გარემოებებს თავაზობს. ხო, ელემენტარულად ეხა როდესაც ლაპარაკი არა რომ რაღაცა ის ელემენტარული მართვის პრაქტიკები ინდონეზია დაზიანებული რომ აი საოცარი ძალადობრივი რიტორიკა არის თვითონ სტრუქტურის შინ სადაც მუშაობ, ეს ძალიან დიდი გამოწვევა არის, რასაც ხედავთ ახლა ერთ-ერთი კომპანიის მაგალითზე, ხო? ანუ არა მხოლოდ შრომის ნაწილი, არამედ შრომის ადგილზე ღირსების ნაწილი სწორედ აქ შემოდის, ხო? როგორ გრძნობ შენ თავს იმ შრომაში, რომშიდაც ხარ. და მესამე ნაწილი, ანუ რაც ასევე გამოწვევა არის, ეს არის უსახყარობის გამოწვევა. ანუ ეხლა ხან ნახე თბილისის მერიას რამდენი ადამიანი მიმართავს ყოველწლიურად იმისთვის, რომ ეგრეთ წოდებული საბინაო პროგრამა არსებობს, რომელიც 300-დან 400 ლარამდე უფინანსებენ ხოლმე ბინის ქირას. ეხლა 400 ლარად რომელი ბინა უნდა იქირაო თბილისში, მე არ ვიცი, მაგრამ ეს პროგრამა არსებობს და ყოველწლიურად იზრდება 10,000-ობით, 200,000-ზე მეტ ადამიანმა მიმართა თბილისის მერიას უსახყარობასთან დაკავშირებით და ჩვენ უსახყარობა, საერთოდ უსახყარობის პოლიტიკა ქვეყანაში არ აქვს. ეს ცნებაც ესეთი არ არის კანონი. ხო, უსახყარო ადამიანად ესენი თვლიან იმ ადამიანს, რომელიც ანუ ქუჩაში ცხოვრობს, მაგრამ აი სტუდენტი, რომელიც მაგალითად არ აქვს საშუალება, რომ სადმე დარჩეს, ანუ იმისთვის უსახყარობის პროგრამა მას არ აქვს. რა რამდენი წელიწადია ვისმენთ, რომ სტუდენტური საცხოვრებლები დაემატება იმას, რა ქვია, ქალაქს და არასოდეს ეს არ შესრულდა. ხედავთ, რომ არაფერი იმისთვის, რომ ადამიანი გაძლიერდეს, ოჯახი გაძლიერდეს, თუნდაც ბავშვი გაძლიერდეს და სიღარიბეში არ იცხოვოს და სკოლაში საკვები ქონდეს ელემენტარულად, ამ მიმართულებით არაფერი არ ხდება და ფაშისტური კანონებით კიდე შეუძლებელია რაიმე ღირსებაზე ლაპარაკი. შეიძლება დავამატო ერთი ნარატივი, რაც არის ეს ოჯახის სიწმინდის ნარატივი, ზუსტად ოჯახის სიწმინდის დღესაც რო აღნიშნავთ. აი მაკედონიაში ხვდებით რამდენად მითოლოგიურად კონსტრუირებული რაღაცებით გვესაუბრებიან რა, ეს ლგბტ პროპაგანდა, რაღაც საოცარი კანონები, რომ ამისგან დაიცვან ბავშვები, როდესაც ყოველი მეხუთე ბავშვი შიმშილობს. და ზუსტად ახსენეთ სკოლაში ლანჩების პროგრამაც კი, აი მაგის ფულიც რო არ არის სახელმწიფოში, იმიტომ რომ ზუსტად ეს იყო. არა, ფული არის, მაგრამ არ უნდა. ხო, ზუსტად ეს იყო, რომ აი ამ ეტაპზე ამის გაკეთება არ შეგვიძლია, მაშინ როდესაც ვიცით, რამდენად მნიშვნელოვანია ბავშვისთვის საკვები განვითარების ამ ეტაპზე, საერთოდ ადამიანისთვის, მაგრამ როდესაც აზროვნებას იწყებს, სწავლას იწყებს და რა, აი როგორ შეიძლება იმ ბავშვის რაღაც იდეოლოგიური კომპონენტებისგან დაცვაზე ვიმსჯელოთ, როდესაც ელემენტარული გაკვეთილზე ვერ ითვისებს იმ პროგრამას, რაც უნდა ისწავლოს, რომ პიროვნებად შედგეს, იმიტომ რომ ცარიელი მუცლით არის, რაღაც საკვებს ვერ იღებს ის, რაც ესაჭიროება. და ზუსტად ეგ არის, აი როდესაც საუბრობენ ოჯახის სიწმინდეზე, ჩვენ უნდა დაუპირისპირდეთ ამით, რომ აი რასაკეთებ იმისთვის, რომ ახალგაზრდა ოჯახები შედგეს, რასაკეთებ იმისთვის, რომ ბავშვის გაჩენაზე იფიქრონ ადამიანებმა, თუ კი ამის სურვილი აქვთ, იმიტომ რომ ვიცით, რომ თავს სწორედ მაგიტო იკავებენ ოჯახები, რომ ეხა ბავშვი რო გავაჩინო, იმას უნდა მივხედო, ვაჭამო, ჩავაცვა, ვასწავლო. ეს კოლოსალურ თანხებთან არის საქართველოს დაკავშირებული. აი ზუსტად ეს არის, რომ როგორ უნდა ამოვიცნოთ ეს ტყუილი ნარატივები და პროპაგანდა ხელშესახები პრობლემებიდან, როგორ გადავდივართ რაღაც იდეოლოგიურ, ფილოსოფიურ არარსებულ ნარატივებზე. ანუ კი ბატონო, ძალიან მეორი ვილაპარაკეთ, თუ რა არკესდება ამ არსებული ხელისუფლების პირობებში და პირიქით რა ფუჭდება და როდესაც ადამიანები სვამენ კითხვას, აი როგორ შეგვიძლია გამოსწორდეს, ხო, რა შეიძლება ეს, როგორ შეიძლება ჩვენ დავუპირისპირდეთ, ან აი რა არის ალტერნატივა. მოდი ამაზე ვისაუბროთ უკვე ბოლოსკენ წავიყვანოთ ჩვენი ეპიზოდი. და ბოლოსკენ ვისაუბროთ, აი რომ არჩევნები და ამ არჩევნებში არა ქართული ცნების ხარდაჭერა, როგორ შეიძლება იყოს ალტერნატივა და როგორ შეიძლება იყოს საქართველოსთვის, საქართველოს ყველა მოქალაქისთვის რეალური ღირსეული გამოსავალი. ჩემ პასუხი იქნება მაგაზე, რომ სანამ ჩვენ დავიწყებთ კონკრეტულ საჯარო პოლიტიკურ კურსებზე საუბარს და ავარჩევთ ეკონომიკის რომელ მოდელში არის რაღაც გამოსავალი, მანამდე უნდა მოვიშოროთ რუსული მთავრობა.
სანამ დავიწყებთ იმაზე ფიქრს, რომ აი როგორ უნდა შევამციროთ ფარმაცევტული პროდუქტის წამლების ფასები, ან როგორ უნდა უზრუნველყოთ ადამიანების საცხოვრისით, ეს პრობლემები, ამ პრობლემებზე მუშაობის გზა, მხოლოდ და მაშინ გაგვეხსნება, როდესაც ეს უზარმაზარი შავი ლაქა, რომელიც ჩვენს ქვეყანას თავზე ადგას, ასე არის რუსეთი და რუსული პროპაგანდა, რუსული იმპერიალური მოდელი ქართული ოცნების სახით დაყენებული, აი მაგის მერე, აი ურემი რო გადაგორდება და გზა მაშინ რო გამოჩდება, ამ რეალობაში ვართ. აი არჩევნებთან დაკავშირებით ჩემი აზრით ეგ არის, რომ მე ამ შემთხვევაში არათუ რა მიღაცა სოციალურ პოლიტიკას ვაძლევ ხმას. ეგ არ არის ფუფუნება, არ გვაქვს ჩვენ ეს ფუფუნება. არამედ მე ხმას ვაძლევ ქართული ოცნების საპირისპიროდ. მე ხმას ვაძლევ რუსული ინფლუენსის საპირისპიროდ, რომ როდესაც ეს რუსული ნარატივი, რუსული თავსმოხვეული რაღაც მოდელი მოშორდება ქართულ პოლიტიკურ სისტემას, მერე უკვე შეგვიძლია კეთილდღეობის სახელმწიფო შენებაზე ფიქრი. მანამდე ვერ ხედავ ვერანაირ გამოსავალს. კი და პრაგმატულად, ანუ ერთის მხრივ გვაქვს იმპერიალური ძალის პოლიტიკა, რომელიც ანუ ქართულს ანუ რაღაც ხედავს როგორც რაღაცა თავის გართობის ასევე მექანიზმს და იმას და მეორე მხრივ გვაქვს ევროკავშირი, სადაც ახლა მე მაგალითად სოციალური მუშაკი, როდესაც ჩემ სამუშაოს ან რაიმე პროგრამებს ვეძებ, ხო, აი სად არის ყველაზე კარგი საშუალება იმ პრობლემების გადასაწყვეტად, რომელზეც ახლა ვლაპარაკობდით, ხო? ანუ აბსოლუტურად პრაგმატულად რო შევხედოთ, აი საცხოვრისი უპირველეს ყოვლისა, აი ეს ვიცით, რომ ადამიანი უსახყარობაში არ უნდა ჩავარდეს და სად არის ყველაზე საუკეთესო პრაქტიკები ამისი, სადაც განხორციელებულა ეს იდეები, ხო? ეს არის ევროკავშირში. ამიტომ პრაგმატულად რო შევხედოთ, ანუ გარდა იმისა, რომ იმპერიალური, ანუ გარდა იმისა, რა ომების გამოცდილება ჩვენ ამ იმპერიალურ ძალასთან კავშირის დროს გქონდა, ამის გარდა არსებობს პრაგმატური სოციალური საკითხები, რომლის გადაწყვეტის საუკეთესო გზა არის ევროკავშირში. ეხლა ცუდად, კარგად, ეს კიდე მეორე საკითხია და შეიძლება იქაც სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილებები განსხვავებული იყოს, მაგრამ ამ სივრცის გარეშე ნებისმიერი სოციალური პოლიტიკა, ქართული პოლიტიკა არის წარმოუდგენელი და სწორედ მაგიტომ არის ხოლმე, რომ აი ეხა კი ესე ვთქვა, უცხოური გავლენის და უცხოური აგენტებად მონიშნეს ადამიანები, რომლებიც სოციალურ სერვისებს ავითარებდნენ, ხო, მაგრამ ეს ყველაფერი იყო თავმოყრილი იმ საუკეთესო პრაქტიკებში, რაც ევროკავშირის ქვეყნებშია და მათ ძალიან კარგად იციან, ხო, და თითოეულ ქვეყნის მოქალაქეებს, ემიგრანტებს უმცირე კარგად იციან რა სოციალური ცხოვრება და ყოფა არსებობს ევროკავშირში, ხო, და შესაბამისად ჩვენ, როდესაც ვამბობთ, რომ გვინდა ამგვარი პოლიტიკები, ჩვენ მივდივართ ისევ და ისევ ევროკავშირის საუკეთესო პრაქტიკების გზით. პრაგმატულადაც და ყველანაირი ღირსების გათვალისწინებით ეს არის გზა, რომელსაც ვირჩევთ. ნამდვილად, ეხა ალბათ შეიძლება არა გვაქვს იმის ფუფუნება, რომ პარტიებს შორის რაღაცნაირად ეს საკითხები ამომწოროთ, მაგრამ ის, რომ ამ საკითხებზე საერთოდ მსჯელობა გახდეს შესაძლებელი ქვეყანაში, ამ არჩევნებზე მრავალპარტიული გადაწყვეტის გზით არის შესაძლებელი და სწორედ იქ უნდა მოხდეს ამგვარი საკითხების აქტუალიზება. ჩვენ უნდა მოვუწოდოთ, რა თქმა უნდა, ამ საკითხების ნიველირების გარეშე, ანუ ისევ და ისევ იმ ჭაობში დავრჩებით, ხო? იმიტომ გვინდა ევროკავშირი, რომ ეს უნდა შეიცვალოს. იმიტომ გვინდა ევროკავშირი, რომ უსახკარობა აღარ იყოს საქართველოს გამოწვევა. შრომით უფლებები იყოს დაცული და ადამიანები აღარ იყვნენ მუდმივ სიღარიბეში და იყოს იმგვარი პროგრამები, რომელიც სიღარიბეში კი არ დატოვებს ადამიანებს და ანუ რაღაცა საარჩევნო, ანუ რაღაც დასახლებები არის, სადაც სოციალური ჰაუსინგი გააკეთეს და ამ დასახლებებში ხო, ანუ ხალხს არ წმუნდებენ, რომ ეს იმიტომ კი არ ხდება, რომ საქართველოს სოციალური სახელმწიფო არის და ჩვენ ეს კონსტიტუციაში გვიწერია, დაუშვოთ, ხო? არამედ არ წმუნდებენ, რომ ერთ პარტიის ესე რომ ვთქვათ, ნებაზე არის და სურვილზე არის დამოკიდებული ის, რომ აი ეს ამგვარი საკითხები გქონდეთ. ეს არის, ესე რომ ვთქვათ, იარაღი ეხა ამ ავტორიტარიზმის გამყარების. მე ცოტა ის ღირებულებითი კონფლიქტი მაქვს ჩემ თავთანაც, იმიტომ რომ მე ვიყავი ის ადამიანი, რომელიც ამ ტიპის სერვისებს ადვოკატირებდა, მაგრამ არა იმ ნაწილში, რომ ეს ღირებულება მუდმივად იქ დარჩენილიყო და ეს მუდმივად ეწარმოებინათ, ხო? და ამის გამოსავალი კიდევ ერთხელ არის ევროკავშირი.
და ერთ რასაც დავამატებ ხა ბექას ნათქვამიდანაც გამომდინარეობს არის ის რომ უნდა გადავიაზროთ რა არის სახელმწიფო საერთოდ რა არის სახელმწიფო მე რომ ვესაუბრები საჯარო სექტორში დასაქმებულ ადამიანებს ყოველთვის ის შთაბეჭდილება მრჩება რომ ამ ადამიანს გონია რომ ხელფას უხდის ქართული ოცნება ამ ადამიანს გონია რომ რომელი რაცა კონკრეტული მთავრობა უხდის ხელფას და არა ის რომ ჩვენ რო გადასახადებს ვიხდით ზედნამაც ვიხდით მაღაზიაში რო აი ხელფასით თუ არა გაქვს მაღაზიაში რო შედიხარ პროდუქტს ყიდულობ სახელმწიფოს ბიუჯეტში იხდი იმ რაღაც ლარებს ხო ეს ესეთ სისტემა არის საერთოდ კი ბატონო ანუ უბრალოდ არ ვიცი ეს პროცენტი მაგრამ აი იმ კულტურის ჩამოყალიბება ქვეყანაში რომ შენ რო საჯარო მოხელე ხარ შენ ფულს გაძლევთ ჩვენ შენ თავსაც უხდი შენ რო სტიპენდიას იღებ როგორც სტუდენტი ეს თავრობის მოცემული არ არის ეს არის შენი მშობლების შენი ანუ მოსახლეობიდან მოდის ეს დოვლათი ხო ეს ბიუჯეტში რაც დგება ეს არ არის არც კონკრეტულად ვიღაცა ბიძინა ივანიშვილის კეთილინება რომ შენ ხელფას გაძლევს არც ღარიბაშვილის და არც ნებისმიერ სხვა ოლიგარქის რომელიც აი ამ პოლიტიკური სპექტრის გარეთაც და შიგნითაც ტრიალებს და შეიძლება მოვიდეს კიდეც ხელისუფლებაში ხო აი უნდა გადავიაზროთ რა არის სახელმწიფო სოციალური კონტრაქტი ანუ ამ ტერმინებით თუ არ ვისაუბროთ არ არის საჭირო უბრალოდ ის რომ ჩვენ რომ სახელმწიფოში ვართ და ვოპერირებ და გადასახადებს ვიხდით სახელმწიფოს ამავდროულად აქვს რაღაც გარკვეული მოვალეობები, რომ ჩვენ ეს გადასახადები სოციალური კეთილდღეობის ფორმებით დაგვიბრუნოს უკან. ეს ამის გაანალიზებას თუ მოახდენთ, მაშინ არც მოსამართლე იქნება დავალებული რომელიღაცა მაღალჩინოსანთან და არც საჯარო მოხელე, ბაღის მასწავლებელი, სკოლის მასწავლებელი თუ რა ვიცი, მერიაში დასაქმებული ადამიანი. ან სტუდენტი, რომელიც სტაჟირებაზე დასაქმდა. დასაქმდა ახლა 4000 სტაჟირება გამოაცხადა ღარიბაშვილმა დიდი სამბით. ღარიბაშვილი იყო. სხვათა შორის 2023 წლის მარტის აქციების შემდეგ, წინა რუსული კანონის შემდეგ, თავრობამ როგორც იქნა და როგორც ჩანს, გაანალიზა, რომ სტუდენტები არიან ელექტორატი და ახალგაზრდებიც არიან ელექტორატი და ძალიან მალევე დაიწყეს სტიპენდიების გაზრდაზე მუშაობა, სადღაც 800 ლარიდან 1500 ლარამდე აიყვანეს, როცა ლაპარაკი არ ყოფილა საერთოდ, ძალიან მალევე სამხარაულის დასკვნა დაიდო იმაზე, რომ მაღლითან ახლოს თურმე სტუდენტური საცხოვრებლის შენება შეიძლება და ნებადართულია და ძალიან მალე დაიწყო უკვე სტაჟირებების გამოცხადება სტრუქტურებში, სახელმწიფო სტრუქტურებში. ხო, მაგრამ ვინც ჩართული არის, ან ვინც სტიპენდიას იღებს, ან ვინც ჩართული არის ამ რაიმე ტიპის სარგებლის მიღებაში, ხო, ანუ ამ შემთხვევაში სტაჟირებას გულისხმობთ. ასე შემდეგ, ხო, ეს კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ, რომ არ გავალდებულებს. ეს არის სახელმწიფოს ვალდებულება, რომ სტუდენტს ხელი შეუწყოს და ჩვენ წინა პოდკასტში, წინა ეპიზოდში ვისაუბრეთ კიდევაც სტუდენტს ხელი როგორ უნდა ეწყობოდეს რეალურად სახელმწიფოს მხრიდან და რა არის თქვა ევროკავშირის პრაქტიკები ამასთან დაკავშირებით. და ხო, ანუ რომ შევაჯამოთ, ჩვენი ასარჩევი არის რაღაც თავსმოხოლ პრობლემებზე ვითომ რაღაც წარმოუდგენელი ღირსების წარმოუდგენელი კონცეფციებით შევეწინააღმდეგებით თუ რეალურ ღირსებას ავირჩევთ და ეს არჩევანი უნდა გავაკეთოთ ოქტომბერში. 26 ოქტომბერს და როგორც კიდევ ერთხელ პოდკასტის ბოლოს, როგორც წინა ეპიზოდში, ყველანი უნდა წავიდეთ არჩევნებზე. ძალიან დიდი მადლობა. ერთი რაღაცა ნამდვილად დასამატებელი. უბრალოდ ისეთი მომენტია ხა, რომ აი პროგრამების შემოთავაზების ნაწილში გამახსენდა, რომ ეხა რას უშვებიან ილიას უნივერსიტეტს, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტს. ანუ პრაქტიკულად განათლების საშუალებას შესაძლებელია უნივერსიტეტი დახურონ პირდაპირ, რომელიც არის ტიპიური ახლა ამ ავტორიტარიზმის კონტექსში კარგად ჩდება, ანუ ვის მიეკითხავდნენ შემდეგს, მიეკითხავდნენ უნივერსიტეტს და ალბათ სტუდენტებმა აქ უნდა დაინახონ, რომ არა ის ესე რომ თქვათ შემოთავაზებული კონტექსტი, რაც ისედაც ქვეყანაში უნდა არსებობდეს, ნორმალურ ქვეყანაში, არამედ უნდა შეხედონ იმას, რომ უნივერსიტეტის კერებს ამ პოლიტიკით თავს ესხმიან და სრული სოლიდარობა ილიას უნივერსიტეტს, რომელიც არის ერთ-ერთი შესაძლებლობა ხარისხიანი, შედარებით ხარისხიანი განათლება ხელმისაწვდომი იყოს ღარიბი ადამიანებისთვის, ხო? ჩვენ ვიცით, კერძო უნივერსიტეტებში რაფასებია და ვის მიუწვდება ხელი არაკერძო უნივერსიტეტებზე. ამიტომ თუ გვინდა რომ რეალურად რაღაც სტუდენტების პოლიტიკაზე ვისაუბროთ, ეს შეუძლებელი აისახოს უნივერსიტეტის დახურვაში. კი, და ხო, ანუ შეიძლება ეხლა სტუდენტი ასე თუ ისე კარგად გრძნობდეთ თავს, მაგრამ შეიძლება
ძალიან მალე თქვენი უნივერსიტეტი აღარც კი იყოს უნივერსიტეტი. რა ვიცი, ალბათ ისე რაღაც ეგოისტურად იფიქრეთ, რომ თქვენ არ ვიცი, ხარის აღარ გექნებათ, დიპლომი აღარ გექნებათ და რაღაც სხვა უნივერსიტეტში გადასვლით ზებნა მოგიწევთ. არა, ზოგადად კონტექსტზე რომ არ ფიქრობდეთ და თქვათ ნაკლებად რომ გაწუხებდეთ, თუნდაც ასეთი ტიპის რეჟიმის მიერ დასჯის შემთხვევები თქვენ პირად პრობლემაზე დაფიქრდით. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენ დაგებრუნდებით მომდევნო ეპიზოდით. დიდი მადლობა ვინც გვისმენდით. თქვენთვის.